დედა, დედა. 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 დედა, სასწრაფო გამოუშვით. იჩქარეთ, იჩქარეთ. დედა, გამოჯანმრთელდები, გამოჯანმრთელდები, ამ მდგომარეობიდან გამოხვალ. მალე სასწრაფო მოვა. მანქანის ნომერი დაინახე? მე ვერ დავინახე. ვერაფერი დავინახე. მოულოდნელად მოხდა. ოზან დროს კარგავთ. მანქანით წავიყვანოთ. არა, არ შეეხო. შეიძლება არასწორმა მოძრაობამ უფრო დააზიანოს. არ ვიცი. ასე ვერ გავრისკავ. წაავადმყოფო აქვეა, მალე მოვლენ. როგორც იქ ნაინება, რიოს გარმა დარეკვა. გისმენ. ალო. ძმაო. ძმაო, საშინელება მოხდა. საშინელება. რა ხდება ბიჭო? კარგად ხარ? სად ხარ? მე ახლა ავტოფარეხში მოვალ, კარგი? შენც მიდი და იქ დამელოდე. მე ახლავე მოვალ. Tamam, sen de garaja gel, bekle beni. Ben geliyorum hemen. რა მოხდა? არ ვიცი, ვერაფერი გავიგე. ავტოფარეხში მოდიო. ვინ იცის ბატონმა რიუზგარმა ახლა რა შეიტინა. მართო ჩემო, ავტოფარეხში რა უნდა? არ ვიცი. რომ გაუბრაზდი ახლა სამაგიერო უნდა გადამიხადოს. Benden misliyle çıkarması olmaz tabii. Gene ne ვინ იცის ახლა რა სიურპრიზი მომიმზადა. როგორც არ უნდა ეცადეს, რომ თავი დიდად მოგაჩვენოს. ჯერ მაინც ბავშვია. აბა დაფიქრდი, პრობლემების გადალახვა ჩვენც კი გვიჭირს. ბიჭს ბევრი რამის გადატანა მოუხდა. ეს ყველაფერი შენც იცი, მაგრამ მინდოდა შემეხსენებინა. ადამიანს ზოგჯერ ბრაზისგან ყველაფერი ავიწყდება. კარგია რომ გვერდით მყავს ისეთი ადამიანი, რომელიც ამას მოხსენებს. ორი ადამიანის წაყვანა შეგვიძლია. მანქანის გასაღები მომიცი. მანქანაშია. შენი ყოფნა უფრო ენდომებოდა. შენ გაყივი. დედა, დედა. ოზან. დედა თავი არ გადაიღალო, თითქმის მოვედით. დამშვიდდი. შვილს უპატრონე. დედა, რას მეუბნები? არ დაუშვა, რომ უმამოდ გაიზარდოს. დედა, რას მეუბნები, გეყოფა. შენც ჩვენთან ერთად იქნები. დამპირდი. დამპირდი ოზან. გვპირდები. გვპირდები, დამშვიდდი, კარგი? თავს ნუ გადაიღლი. თითქმის მოვედით, დედა, ცოტა ღადარჩა. ოზან. დედა. მამაშენმა ამდენწლიანი ქორწინების შემდეგ. მამაშენმა. იჩქარეთ, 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 ძალიან გთხოვთ. დედა.. რა გებ? Lütfen bir şey ძალიან ემთხვევა არაფერი არ მითხრა. ისედაც საკუთარ თავს ვადანაშაულებ. ღმერთმა დამწყელოს, მას რომ რამე მოუვიდეს. არაფერი მოუვა. ძალიან ცუდად იყო. ცუდად გამოიყურებოდა. მას არ დაუმსახურებია. ეს არ დაუმსახურებია, არა. არ ჩემ დაგემსახურებია. მხოლოდ მე ვარ დამნაშავე. მაგრამ ემელი ისჯება ამისთვის. Cezasını Emel çekiyor. Çok üzgünüm. ძალიან მწუხარ. Dua edeceğim. მისთვის ვილოცებ. Lütfen beni ძალიან ara. გთხოვ Çok დამირეკე, merak ძალიან ვღელავ. Hayır. არა, Seni არ დაგირეკავ. Sen de და beni არც შენ არ დამირეკო. ღმერთს ვევედრები. Allah'a ღმერთს ვთხოვ. Bana bir ლოცულობ, şans რომ daha ერთი versin შანსი diye dua მომცეს. ediyorum. Hatamı ლოცულობ, telafi რომ etmek için შეცდომების dua გამოსწორება ediyorum. შევძლო. Özen, უძლემ, özür dilerim. შენც ბოდიშს გიხდი. ბიჭო, რამდენჯერ გითხარი მანქანა უნებართვოდ არ წაიყვანო მეთქი. რა გჭირს? Neyin var lan რა senin? მოგივიდა? Ha? Ne oldu oğlum sana? რა მოხდა? Rüzgar konuşsana. რიუზგარ მიპასუხე. შეხედე. ეს რა გააკეთე? Ne yaptın oğlum kaza falan mı ავარიაში მოყევი? Kediye მითხარი, კატას დაარტყი თუ ძაღლს? Rüzgar bir şey რუზგარ, desene. რამე მითხარი. ქალს დავეჯახე. რა? Ne diyorsun lan რას sen? ამბობ? ეს როგორ მოხდა? Nasıl oldu? ისევ Nasıl ჩქარა falan მიდიოდი? ძმაო, მოულოდნელად ჩემს წინ აღმოჩნდა. ვერ გავაჩერე. ჩემს ადგილას რომ ყოფილიყავი, ვერ შენ გააჩერებდი. ძალიან შემეშინდა. Çok korktum. ვერ ავაცილე ძმაო, ვერ შევძელი. Tamam aslan. დაწყნარდი რიუზგარ. Nerede oldu? სად მოხდა? აქვე, ქუჩაში. Bak. შემომხედე. Bana bak. შემომხედე რიუზგარ. Biz bu işten ამ საქმედან გამოვძრებით, კარგი? Hem buraya çok yakın აქვე bir yerde ახლოს bir საავადმყოფოა. hastane var. Bulmuşlardır. იმ ქალს იპოვიდნენ. Ben de ახლა araştıracağım. გავარკვევ, შენ დამშვიდდი. Sana hiçbir şey დაწყნარდი, olmasına არავის izin მიმცემ vermeyeceğim. უფლებას ზიანი მოგაყენოს. Umut yukarı. ზემოთ უმუთია. Toparlayacağız ჯერ უნდა kendimizi. დავმშვიდდეთ. Çıkacağız არაფერი არ უნდა შევიმჩნიოთ. Hiçbir şey çaktırmayacağız. Hadi bakalım. წამოდი ჩემო ვაჟკაცო. Hadi aslanım. ამოდი ავიდეთ. Ne olmuş? რა მოხდა? Sonra konuşsak მერე olur mu? ვილაპარაკოთ, კარგი? რა თქმა უნდა. Bana bir taksi შეგიძლია çağırabilir misin? ჩემთვის ტაქსი გამოიძახო. Normalde seni ასეთ hayatta დროს bu მარტო არ saatte გაგიშვებდი, მაგრამ მართლა ძალიან ცუდად არის. Ama canı gerçekten çok sıkkın. Önemli değil. არა უშავს. Siz bir oturun abi თქვენ kardeş დასვედით konuşun. და ისაუბრეთ. Ne oldu? რა მოხდა? Ameliyata aldılar. საოპერაციოში შეიყვანეს. Დედამ დამირეკა, მე რო სასწრაფოდ მოდიო. Yetişemedim. ვერ მოუსწარი. იქ რა ხდებოდა მომიყევი მამა? Ha baba. მამა. Baba orada ne oldu? მამა იქ რა ხდებოდა მომიყევით ხო? მამა. Baba. მამა. Ne yapıyorsun bakayım? რას აკეთებ? Gördüğün gibi. მეცადინეობ. Deneme yapıyorsan ხელს თუ gideyim. შეგეშლი წავალ. Yok ya არა, არა, უკვე დავამთავრე. Biraz yavaşlamış. ცოტა ჩამოვრჩი და მინდა დავეწიო. Bu ne? ეგ რა Sana არის? bir sözüm vardı. ხომ დაგპირდი გამოცდას Deneme რომ sınavından ჩააბარებ sonra მეთქი. demiştim. Şaka yapıyorsun. ხუმრობ? Al bakalım. გამომართვი. სერიოზულად? Şaka yapmıyorsun. ესე იგი არ გეხუმრია. Teşekkür ederim. დიდი მადლობა დეიკო. დიდი მადლობა. Teşekkür ederim. მადლობა. Senin kaçış planın აქედან mı oldu? გადასვლას არ აპირებდი? არ მეგონა ჩვენ თან ამდენი ხანი თუ დარჩებოდი. Hakan abiyle ჰაკანზე გათხოვებას ელოდები? Yok. არა. Ev işini biraz სახლის askıya საქმეები aldım. დროებით გადავდე. Şimdi daha önümü görmeden ჯერჯერობით borca ვალის giremem. აღებისგან თავს ვიკავებ. Hem içim el თან აქ vermiyor თქვენი sizi მარტო burada tek დატოვება bırakıp არ მინდა. gitmek. Zafer'le de iyi ზაფერსაც anlaşıyorum, კარგად ვუგებ, bulaşmıyor bana. აღარ ვკამათობთ. Ya abla bence çok დეიკო, ჩემი აზრით ძალიან ჩქარობ. კიდევ იფიქრე. თავი დამანებე, დამლაგებლად არ წავალ. გაჩუმდი. ისევ დაიწყეს. ამჯერად მამა გოგონებს ეჩხუბება. კარგი, ნუ ღელავ. მეცადინეობა გააგრძელე, მე მივხედავ. მადლობა. არ ვიმუშავებ, არა. იმუშავებ. ზაფერ გაუშვი. მამა ზაფერ რას აკეთებ? შენ ნუ ერევი. ამდენი წრის განმავლობაში ქალი დამლაგებლად არ მუშაობდა, სახლში ჯდომით საქმე კეთდება. თქვენს გამო მუდამ ეს ქალი მუშაობდა. Bu kadın gitti. Bir de სამსახური არ მოეწონათ გოგონებს. მომისმინეთ. ხვალ ერთად წავალთ. გასაგებია? რეგისტრაციას გაივლით. თუ რეგისტრაციისას წინააღმდეგობას გამიწევთ, ბრძოლებს დაგამტვრევთ. Kırarım senin ha. Anladın mı? გასაგებია გოგო? ამას არ აყვე თორემ ცუდად წაგივა საქმე. კარგი, გაიგეს, გოგონებო შიგნით შედით. თავიდან მომწყდით. წადით. დაანებე ამ კაცს თავი, ხომ ხედავ ბრაზდება. უმუთმა დაგვიხსნა, ნახე. საქმეში ის რომ ერევა ჩუმდება. იმიტომ რომ მისგან სარგებელს ელის. უმუთი არ უნდა დაგხმარებოდა? ჩვენთვის კარგი სამსახური არ უნდა ეშევა? არ უნდოდა ოზანთან რომ გვემუშავა. სამსახურს ხომ დაგპირდა, აბა სად არის? ახლა მხსნელის როლში მოგვევლინა. ჩვენთვის თითიც არ გაუნძრევია. გადაღებებზე ჩვენი შესაფერისი როლი როგორ ვერ გამოიძებნა. პროდიუსერს კი მიყვება ცოლად. მისი სერიალიც მალე სრულდება. თანაც კარგი გეღოფა. ტყუილად ნუ გიხარია. ამ გოგოს მხოლოდ ჩვენი დამცირება უნდა. თვითონ ცნობილი გახდა, ჩვენ კი მამას უნდა ვუყუროთ. მასხრად გვიგდებს. Hepimizi maymun edecek. Hedefi o. Ne yapacağız როგორ მოვიქცეთ? არ ვიცი. Ama ölürüm de მოვკვდები, მაგრამ დამლაგებლად არ ვიმუშავებ. Efendim canım. გისმენ ძვირფასო. საყვარელო, გადაღებაზე მივდივარ, ყველაფერი მზადაა. ერთი სცენა დაამატეს, ამიტომ სასწრაფოდ მიწევს წასვლა. ხვალ ღამის გადაღებაც მაქვს. Eve gelmem iki ღამის 2 საათისკენ მოვალ. Benim de işim მუშაობა ახლახანს დავამთავრე. მოვდივარ. რას ვიზამთ საყვარელო, ასეთია ჩვენი სამუშაო. Görüşürüz. დროებით. Görüşürüz. დროებით. Selam. გამარჯობა. İyi geceler. საღამო მშვიდობის. İş mi bu saat? ასეთ დროს სამსახურში ხარ? Yok canım. არა ძვირფასო, ასეთ დროს სამსახურში რა მინდა? მეგობრებთან ერთად ვივახშმე და ახლა სახლში ვარ. Maillere bakıyorum. ფოსტას ვამოწმებ. Yarın akşam ხვალ bir საღამოს arkadaşına შეგიძლია vakit მეგობარს ცოტა დრო დაუთმო. შენთან სალაპარაკო მაქვს. Elbette. რა თქმა უნდა. 8'de მაშინ 8 საათზე ჩვენს საყვარელ ადგილას ვიქნები. მადლობა. ღამე მშვიდობის. İyi akşamlar.. საღამო მშვიდობისა, ავარია მოხდა. კალს მანქანა დაეჯახა. სად შეიძლება მასზე ინფორმაცია მივიღო? ახლა სად არის? დიახ, ქალბატონი ემელი მესამე სართულზე საოპერაციოში. ჯერ არ გამოუყვანიათ. ემელი თქვით არა? მადლობა. ძალიან მთხოვ, გამოჯანმრთელდი. შენ აქ რას აკეთებ? მეგობრის მოსანახულებლად მოვედი. შენ აქ რა გინდა? კარგად ხარ? რა შენი საქმეა? კითხულობ კიდეც როგორ ვარ? შე არ ამზადა, რა შენი საქმეა, ოზან? ოზან. ოზან აქ ამისი ადგილი არ არის, რა გინდა? საითაც არ უნდა გაბიხედო, ყველგან შენ ხარ, რა გინდა? გეყოთვა, დაწყნარდი. რაც დამემართა ყველაფერი ამ კაცის ბრალია. მეკითხება კიდეც, როგორ ვარ? შენ აძირალა. მამა წამოდი. კარგი? ბატონო რაგიბ, ძალიან მწუხარ. ისიც კი არ ვიცი აქ რატომ ხართ. ჩემს მეგობარს ოპერაციას უკეთებდნენ და მის სანახავად მოვედი. Acil ameliyata alındı, onu ziyarete gelmiştim. ქუჩაში ემელს მანქანა დაეჯახა და გაიქცა. Kaçtı. მამა. ძალიან უწუხარ, ძალიან. ახლა საოპერაციოშია. მანქანის ნომერი დაინახეთ? რამე შეიტყვეთ? Haber var mı? რა მდგომარეობაშია? İyi olacak mı? კარგად იქნება? Bekliyoruz. ველოდებით. Anlıyorum. ძალიან უწუხარ. Tekrar çok პრობლემას აღარ შეგიქმნით. წავალ. Ben daha fazla sıkıntı yaratmadan gideyim. Sağ ol. მადლობა. იელდას არაფერი ესმის. ძალიან ჯიუტია. ცოტა რომ დაუთმოს ზაფერიც მოლბება, მაგრამ არა. არაფერს უთმობენ. Ya tamam. კარგი დედა. Tavrı her ხომ zamanki იცი gibi როგორები yanlış. არიან? Ama მაგრამ ამჯერად ზაფერი მართალია დედა. anne. Kızların bir უნდა şekilde გოგონები artık როგორმე ayakları yere ფეხზე basması დააყენოს. lazım. Böyle giderlerse ასე თუ ya გააგრძელეს, ან ვინმეს ტვირთად დააწვებიან, ან ადვილად მოტყუდებიან. მერე პრობლემები ექნებათ, მაგრამ მაინც ყველაფერს მე მაბრალებენ. არაც არ უნდა გავაკეთო, արაფერი მოსწონთ. დახმარებაზეც უარს მეუბნებიან. ხომ იცი, ვერ დავეხმარები. ხედავ, ამ ეტაპზეც არ ვმუშაობ. გადაღება დამთავრდა და ამ წუთას საქმე არც მე მაქვს. მართლა შვილო, რა მოხდა? ყველაფერი ძველებურად არის. ძმაო. ძმაო, რა მოხდა? მოკვდა ქალი? არა, არ მომკვდარა. მძიმედ არის? ნეკნები აქვს დამტვრეული. მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. მაშინ ასე რატომ ხარ? შემეშინდა. Ben de şok geçirdim. შოკში ვიყავი. გასაგებია? Abi. ძმაო. Bak პოლიციაში წავიდეთ. Gidelim. წავიდეთ. ყველაფერს ავუხსნი. ვეტყვი რომ ვნანობ. ვეტყვი რომ შეშინებული ვიყავი. ყველაფერს მოუყვები ძმაო. აბსოლუტურად ყველაფერს. Tabii. ხო, რა თქმა უნდა. Onlar da ისინიც შეწუხდებიან და გამოგიშვებენ, არა? რეზგა, შენ მართვის მოწმობაც კი არ გაქვს. მართვის მოწმობა არ ქონდა, მაგრამ საჭესთან მაინც დაჯექი, იდიოტო. თითქოს ეს არ ყმარობდა და ჩქარაც მიდიოდი. ჯანდაბა, ჯანდაბა. რა ვიცოდი რომ ასე მოხდებოდა. ამას როგორ წარმოვიდგენდი? მითხარი, ამას როგორ წარმოვიდგენდი? Rüzgar tamam. კარგი რიუზგარ, კარგი. Sakin ol abi. დამშვიდობ ძმაო. Rüzgar. რიუზგარ. Abi. Bak doğru ძმაო, სიმართლე მითხარი. ხომ არ მოკვდება? Ölmeyecek değil mi? Ölmeyecek არ abi. მოკვდება. Ölmeyecek. არ მოკვდება. Şş, მომისმინე? bana bak. Sana söz ვირდები veriyorum. მისი ოჯახის გვერდით ვიქნები. Ailesiyle ilgili de her şeyi კარგი? yapacağım ben. შენ არავის არაფერი უთხრა. Sen, შენ ხმა არაფერზე არ ამოიღო. sen kimseye ağzını açma. ამას საიდუმლოდ შეინახავ. Gel buraya. მოდი ჩემთან. TÜİK verileri 2012'de 5 lira olarak belirlenen Rüzgar sallanma. რიუზგარ არ დააგვიანო. ავტობუსი მოვიდა. Abi benim kafam ძმაო, ახლა გაკვეთილების მოსმენის თავი არ მაქვს. Oğlum böyle evde ახლა სახლში თუ oturarak დარჩები, çok უფრო kafayı ინერვიულებ. yersin. Git okula. სკოლაში წადი. Dersini შეიძლება dinlemesen გაკვეთილებს bile ვერ მოусმინო, biraz მაგრამ havan değişir. გარემოს გამოიცვლი. Hem böyle საწოლში წოლით yatakta დროს saklanarak უკან ვერ zamanı geri დააბრუნებ. alamazsın. Abi bari ძმაო, იმ ქალის ვინაობა მაინც söyle. მითხარი. Ne bileyim, სკოლიდან რომ çıkınca წამოვალ, giderim საავადმყოფოში hastaneye. მივალ და შორიდან Uzaktan მაინც baksam ვნახავ iyi როგორ olur. არის. Ben sana ხომ söylemedim. დაკვირდი ყურადღებას მივაქცევ მეთქი, ასე რომ ნუ ღელავ. Halledeceğim. მე ყველაფერს მოვაგვარებ. Sen de güzel არ ინერვიულო, კარგი? Tamam. Hadi bakalım. დადი. İyi dersler. წარმატებებს გისურვებ. Alo merhaba. ვაბიშვით რომ გაწუხებთ. შეგიძლიათ ემელ ქორქმაზის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ინforმაცია მომცეთ. ხომ თქვით ოპერაციამ კარგად ჩაიარაო? გონზე რატო ვერ მოვიდა? kendine gelmedi o zaman? Çok zor bir ძალიან რთული ოპერაცია იყო. 9 საათი გაგრძელდა. რაც შეგვეძლო ყველაფერი გავაკეთეთ. Beklemekten ახლა კი ვლოდინის მეტი აღარაფერი დაგვრჩენია. Ne kadar? რამდენი ხანი? Ne kadar daha კიდევ რამდენ ხანს უნდა ვიცოდოთ, ვერ მეტყვით, ასე ჭკუიდან შევიშლები. Hiçbir şey söyleyemiyorum. ვერაფერს ვერ გეტყვით. Anlıyorum. ვხვდები ძალიან რთულია, Zor bir durum ama მაგრამ Ne anlıyorsun ya შენ sen? რა გესმის? Sen ne რა anlıyorsun? გესმის? O senin için შენთვის sadece უბრალო bir პაციენტია, მაგრამ ჩემთვის დედაა. დედა ჩემია, გესმის? ოზან. Saatlerdir დრო გაგვყავთ და აქ გვაცდევინებთ. Bekletiyorsunuz. Ozan ოზან, დამშვიდდი. Kusura bakma. გვაპატიეთ. Oğlum შვილო, o senin დედა anneni შენის kurtarmak გადარჩენას için ცდილობს. uğraşıyor. შენ კი რას აკეთებ? Sen ne yapıyorsun? He? არაფერს. Hiç. არაფერს. Hiçbir şey. არაფერს არ ვაკეთებ. Hiçbir şey არაფერს. yapamıyorum ben. Ne yapıyorum ki საერთოდ ben აქ რას burada? ვაკეთებ? Koca bir hiç. საერთოდ არაფერს. Hiçbir şey yapamıyorum. ვერაფერს ვერ ვაკეთებ. დირექტორო, გოგონების საბუთებს ორ დღეში შევაგროვებ და მოგიტანთ. კარგი? შეგეძლიათ ნებისმიერ საქმეზე გაგზავნოთ. ყოველკვირეულად უხდით ხელფასს. ყოველთვიურად თუ ყოველდღიურად. მხოლოდ ეს მაინტერესებს. Kendi seçimlerine göre ადგილებს gidiyorlar. ვურჩევთ და ისევ ვაგზავნით. შეიძლება ყოველდღიურად მოუწიოთ. რუტინული სამუშაო არ არის, უბრალოდ ცოტა დამღლელია. ორივე ერთად გაგზავნით, უფრო კარგად დაალაგებენ. ახალგაზრდები არიან, სწრაფი ხელი აქვთ და კარგადაც დაალაგებენ. აბა გოგონებო, მითხარით, ასე არ არის? გამოცდილება გაქვთ? Daha önce böyle bir iş დამლაგებლად არ გვიმუშავია აქამდე. ძალიან პატიოსნები არიან. გვეცოდებოდნენ და მუშაობის უფლებას ამიტომ არ მაძლევდით. ვერ ვიმეტებდით. დიდი ოჯახი გვაქვს. ჩემი მეუღლე მუშაობს. გოგონები კი მუდამ მას ეხმარებოდნენ. მოკლედ ყველაფერი გამოსდით. ძალიან მარჯვე ხელი აქვთ გოგონებს. აგიყვანთ სამსახურში გოგონებო. დანარჩენი კი თქვენზეა დამოკიდებული. ჩვენ დღითი დღე უფრო ცნობილები ვხდებით. საქმეს თუ კარგად შეასრულებთ, საქმე ყოველდღე გექნებათ. მშვენიერია, მშვენიერია. დიდებაზე ოცნებობენ. თავის გამოჩენა ძალიან უყვართ. ასე არ არის, ჩემო პატარებო? დარწმუნებული ვარ, თქვენს თანამშრომლებში პირველ ადგილს დაიკავებენ. ერთი წუთით ჩემს საკონტაქტო ნომერს აქ დავწერ. რა ვიცი, იქნებ გოგონებს ვერ დაუკავშირდეთ. Belki ulaşamazsınız kızlara. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო. ხვალ მოვლენ და მუშაობას დაიწყებენ. ახლა მომისმინეთ. თუ თქვენ საქმეს კარგად არ შეასრულებთ, კარგად არ დაალაგებთ, ეს ქალი დამირეკავს და შემომჩივლებს. აი მაშინ ფრთხილად იყავით. სახლს ისე დაალაგებთ, რომ იბრწყინოს. გასაგებია? Duyamadım. გაიგეთ? გასაგებია. ხო, ახლა უნდა წავიდე. თქვენ სახლში წადით. და თუ გავიგე რომ სადმე გადაუხვიეთ, იცოდე ფეხებს დაგამდროვთ. დადით, დროზე. ჯერ კიდევ ვერ მოვედით? Geldik. მოვედით. კარგი. Nasıl yani? ეს რა არის? Beğendin mi? მოგეწონა? Aslında მინდოდა seni შენ seçmeni შეგირჩია. istiyordum ama მაგრამ galeriye არ ვიცოდი გალერეაში როგორ წამიყვანენ. Ben ამიტომ მე αμარჩიე. Hakan, ჰაკან, ben şu არც an კი ne ვიცი რა diyeceğimi გითხრა. bilemiyorum. Kilitlendim şu ასეთი an. საჩუქრის გაკეთება რამ გაფიქრებინა? Nereden geldi ki aklına böyle bir şey? Niye ki? Siparişi შეკვეთა vermiştim მე ვიცი. önceden. Düğünden sonra მინდოდა verecektim ქორწილის sana. შემდეგ მეჩუქებინა, მაგრამ Taksiyle უბრალოდ არ dönmeni მინდა istemedim. ტაქსებით იარო. Bu çok fazla. არა, ეს მეტის მეტია. Ben bunu ამას Kabul მე edemem. არ მითხრა რომ ვერ მიიღებ. უარი არ მითხრა. Böyle bir şansın ძალიან yok მთხოვ. çünkü. Ama Hakan, მაგრამ მე Aması falan უმოთ yok. არაფერი არ მითხრა. Sen hem ჩემი და benim hem კომპანიის şirketimin ვარსკვლავი yıldızısın. ხარ. Bırak sana ნება hak ettiğin მომეცი değeri ის მოგცე, რასაც შენ იმსახურებ. Hem gözün მაპატიო, korkmasın. მაგრამ ასეთ საკითხებში Sadece böyle აზრს ვერ konularda კითხავ baskıcı ხოლმე. olurum. Benim karımın ჩემს bir ცოლს arabası მანქანა olmalı. უნდა ჰყავდეს. ხომ ასეა? Deneyelim mi? აბა, არ მოვსინჯოთ? Uyandı mı? გეიღვიძა? Hadi istersen შენ თუ გინდა წადი სახლში. biraz dinlen. ცოტა დაისვენე. Ne zaman anlatacaksan მამა როდის მომიყვები იქ რა მოხდა? Kafamı აზრებს თავს ვერ ვუყრი. toparlayamıyorum ki. Annemin sesi დედას kulağımdan მოსულ ყურში gitmiyor. ჩემისმის. Keşke ნეტავ daha უფრო acele სწრაფად etseydim. მოსულიყავი. Keşke daha hızlı ნეტავ უფრო სწრაფად მეტარვინა მანქანა. ნეტამ ახლა მამის თქმას აზრი ჰქონდეს შვილო. Senin keşkelerine მამა შენ რას ნადრობ? Benim de batıp მამამისი ხმა ჩემ ისმის. Annem bütün დედა მთელი გზა შენ გახსენებდა. Baban, მეუბნებოდა მამა შენი. Babam მამა შენი, მამა შენი ამდენი წლის შემდეგ. Dedi. მამა. Bu cümleyi tamamlamanı მამა მინდა ეს წინადადება შენ დაასრულო. ზამანი. ახლა ამის დრო არ არის, არა ზუსტად ამის დროა. Bana orada neler olduğunu მომიყევი, anlatacaksın. რა მოხდა იქ უნდა ვიცოდე. Bileceğim. ისე სწრაფად მედის ვერც კი ვგრძნობ, მგონი მიფრინავს. Ben vallahi არ bu მეგონა kadar ასე iyi კარგად ვიცოდი მანქანის მართვა. Hatta ეგ კი არა მეგონა რომ საერთოდ არ იცოდი. tahmin etmiyordum. Musa'nın bana მუსამ tek მხოლოდ ეს kıyadırdı. მასწავლა. O da hala ესეც ხალის დამსახურებაა. Hala çok ჰალეს hevesliydi ძალიან araba უნდოდა kullanmak მანქანის მართვის სწავლა. için. Gitti bir sürücü წავიდა და kursuna yazıldı. კურსებზე ჩაეწერა. Tabii Musa მუსამ baskı დაიჟინა, yaptı, sen de შენც yazıl, sen de ჩაეწერეო yazıl და diye. ასე გვასწავლა ორივეს İkimize მანქანის de ტარება. kullanmayı öğretti ახლა işte. რომ ვუთხრა მანქანას Ama მართავ tabii მეთქი, onun külüstürünü ნამდვილად öğrenen biri olarak გაგიждება. şimdi bana tır არ versen bana mısın დაიჯერებს. demem. Ya hale იცი, demişken aklımda ჰალე olan რომ ilginç ახსენე, bir şey var. რაღაც momopიქრდა. რა მოიფიქრე? Set kuaförü გადაღებაზე olabilirim. სტილისტად ვერ იმუშავებს? Yani saçtan ვიზაჟისტობაც ხომ ეხერხება? Anlar tabii. რა თქმა უნდა, Yapar. ორი წელია O zaten კურსებზე iki senedir დადის, ustalık dersi მაგრამ alıyor. სამსახურში მხოლოდ მანიკურს Ama tabii აკეთებინებენ. işte kızı kuaförde სტილისტად არ manikürcü ამუშავებენ, belirlediler. თორემ ჰალე Kimse saç ძალიან yaptırmıyor. მოხერხებულია. Beceriklidir yoksa დარწმუნებული hale ვარ, bakma. თავს გაართმევს. E, iyi. ძალიან Tamam o zaman. კარგი. Bundan sonra ამის işimizi შემდეგ Hale'yle ჰალესთანაც çalışalım. ვითანამშრომლეთ. Hem ismini რანაც duyurursa სახელს თუ bilerler bu გაითქვამს, წარმატებას აუცილებლად მიაღწევს. Hakan, ჰაკან, benim için bu kadar şey ვალდებული yapmak არ ხარ zorunda ჩემს გამო değilsin. ამდენი რამ გააკეთო. Şu arabayı მანქანის kullanmak მართვა sana çok ძალიან kolay gelir. გაგიადვილდება, ხომ ასეა? Hatta gittiğini bile იმასაც კი ვერ გრძნობ, რომ ატარებ. მართალია. Tamam işte. მშვენიერია. Senin için ჩემთვისაც yaptıklarım ასე da bana მარტივია öyle ჩემი kolay დახმარება. geliyor. Hatta mutlu ბედნიერიც oluyorum. კი ვარ, უმოდ. Ya Umut. თხოვ ამის უფლება sen benim elimi მომეცი. kolumu bağlama olur mu? Şu შენი ერთი გაღიმებაც კი tedirginliğinden bir tık საკმარისია. önceki gülümsemen benim bütün მიიღე, yaptıklarımın რასაც karşılığını ცხოვრება გაძლევს. Hayatı მე içinden ასე nasıl ვაკეთებ. geliyorsa öyle yaşa. Ben öyle yapıyorum. Hale delirecek ჰალე sevinçten. სიხარულით ალბათ გაგიჟდება. Kaçıyor. იმიტომ გარბოდა, რომ Çünkü bana ჩემზე იყო kızmıştı. გაბრაზებული. Neden? რატომ? Ona ვუთხარი, რომ boşanmak მასთან istediğimi განქორწინება მინდოდა. Sen შენ დედა, an... Baba başka bir... მამა სხვა ქალი გყავს? რა სისულელეა? Sadece იცი ერთმანეთს ვეღარ ვუგებთ. Ne zamandan beri? როდიდან? Senin მას Umut'a შემდეგ რაც უმუდს გადაეკიდე Oradan და მას oraya დასდევდი. savrulduğundan beri. Nasıl yani? Ben რას ამბობ, ესე იგი მე ვარ მიზეზი. Ama siz მამა, შენ და Umut'la დედა bana უმუთის karşı წინააღმდეგ aynı იყავით, cephedeydiniz. მაგრამ Ben თქვენი sizin ჩხუბი hiç არასდროს არ მინახავს. Benim Umut'u როცა უმუთი savurduğum დავიცავი. zaman annenin არ გახსოვს evi დედა შენი terk სახლიდან რომ ettiğini წავიდა? nasıl unutursun? არ გახსოვს არა? Ama döndü sonra. მერე ხომ დაბრუნდა. თქვენ ყველაფერი მოაგვარეთ, ასე არ იყო? თანაც ეგ ძალიან დიდი ხნის წინ იყო. Ayrıca bu çok uzun ახლა რა მოხდა? Bir sürü 1000 sorun var. კითხვას მისვამდა. İşler როცა საქმე ცუდად წავიდა, Bana ყველაფერში მე დამადანაშაულა. Alttan alta ძალიან დაძაბული iyice იყო. gerildi. Tabii ben de რა gerildim. თქმა უნდა, მეც დავიძაბე. Bir de hamileliği მერე benden sakladı. მელისის ორსულობა დამიმალა. Artık tek არ მეთქვა რომ hayatı ორსულად იყო. Ben üçüncü beşinci ყველაფერი ასე მოხდა. მისთვის პირველ ადგილზე შენ იყავი, მე უკანა პლანზე გადავინაცვლე. Bir de ვერ ვეწინააღმდეგებოდი, ვერაფერს ვერ ვუყვებოდი. Koptuk. და როცა მომატყუა ყველაფერი მორჩა. Neden bana gelmeden მე რატომ önce? არ მითხარი? Ne değişir? რა შეიცვლებოდა? Ne değişir? რა შეიცვლებოდა რა? Senin gözün შენ უმუთის გარდა სხვას ვერავის ვერ ამჩნევდი. Yuh ya, ასე ne çabuk. სწრაფად? Ajans mı? სააგენტოდან არიან? Tanımıyorum. ალბათ ნომერი არ მეცნობა. Efendim. გისმენთ? მისმენე, ქალბატონო იელდა. დიახ. Şükür bulduk მადლობა sizi. ღმერთს გიპოვეთ. უკაცრავად? ბოდიშს გიხდით. Pardon. საკუთარი თავი ჯერ არ წარგიდგინეთ. Merhaba, ჯიჰან ეროღლუ ვარ. სტამბოლში ყველაზე პოპულარული, ყველაზე კარგი გასართობი დაწესებულების მმართველი. Evet. დიახ. ჩემი დაწესებულებისთვის ახალ მომღერალს ვეძებ. ჩემმა ასისტენტმა ინტერნეტში კლიპი ნახა. მითხრა ბატონო ჯიჰან ზუსტად ისეთია, როგორც ჩვენ გვინდაო. მომასმენინა. მეც ძალიან მომეწონა. არაჩვეულებრივი ხმა გაქვთ ქალბატონო იელდა. კლიპიც მშვენიერია. თანაც ძალიან ლამაზი ხართ. მე ძალიან მომეწონეთ. Teşekkür ძალიან ederim. დიდი მადლობა. Gerçi çok სიმართლე amatör გითხრათ, bir ეს çalışmaydı. ისე გასართობად ჩავწერე. შესაფერისი აპარატურაც კი არ მქონდა. დიახ, ვიცი. ამის მიუხედავად ჩემი ყურადღება მაინც მიიპყრო. Numaramı nereden ჩემი ნომერი საიდან გაქვთ? უკაცრავად, ერთი წუთით. იდიოტო, რას აკეთებ? ერთხელ მაინც გააკეთე სწორად. ესენი აიღე. უკაცრავად. ბოდიშს ვიხდი, გალოდინეთ. საღამოობით ძალიან დატვირთულები ვართ. Ne diyorduk? რას ვამბობდი? Ha, ხო, telefonunuz. თქვენი ნომერი. ჩემმა ასისტენტმა ბევრი იწვალა და თქვენ სააგენტოს დაუკავშირდა. როგორც გითხრას, მათთან აღარ თანამშრომლობთ და ძლევს დავითანხმეთ ნომრის მოცემაზე. Yeni ajansınızı თქვენი ახალი სააგენტოც ვერსად ვნახეთ. დარეგისტრირებული არსად ვარ. Menajerliği ჩემი მენეჯერი ჩემი დაა. Adı neydi თქვენს დაწესებულებას რა ქვია? შეიძლება ჟურნალში ნანახი მქონდეს. ჩვენ ჟურნალის ფურცლებზე მოხვედრა არ გვიყვარს, ელიტარული სტუმრები გვყავს, რომელთაც მედიაში გამოჩენა არ სურთ. თუ გნებავთ მობრძანდით და პირისპირ ვილაპარაკოთ. ერთმანეთს გავიცნობდით. დიახ, რა თქმა უნდა, რატომაც არა. დღეს შეძლებთ მოსვლას? 2 saat içinde ორ საათში gelebiliriz მოვალ, uygunsanız. თუ გცალიათ. მისამართს ჩავიწერ. Adresi veriyorum. გიკარნახობთ. İyi günler. ნახვამდის. სელდა, ხედავ მგონი ჩვენც გვიმართლებს. Yaşarmaya başladı kızım. და მამამ რომ შეგვამოწმოს? Ararız uydururuz. დავურეკავთ და რამეს მოვიფიქრებთ. Kızım hayatım. დედაზე ელიხაც დაგვეხმარება. ასეთი შანსის ხელიდან გაშვება არ შეიძლება. Geldiğin iyi oldu მიხარია რომ Hakan'cığım. მოხვედი ჰაკან. Ben her türlü ხომ იცი desteğe მზად ვარ hazırım bebeğim ყველანაირად biliyorsun beni. დაგახმარო. Ben de buna მეც güvenip სწორედ geldim ამიტომ zaten. მოვედი სუდე. Asude senden რაღაც tek bir მინდა რომ ricam ვთხოვო. olacak, Beni kırmayacağına დარწმუნებული ვარ უარს არ Bundan მეტყვი. sonra Umut'un ამ იერიდან მინდა უმუთმა iş anlamında მხოლოდ sadece ჩემთან bana bağlı olarak ითანამშრომლოს. çalışmasını istiyorum. Hayatım seninle bir საყვარელო, sözleşmemiz შენთან var ისედაც zaten. გვაქვს ხელშეკრულება. Ben tedbir გარდა olarak ამისა, başka წინასწარ ზომები yapımcılarla მივიღეთ და სხვა görüştürdüm onu. პროდიუსერებსაც Daha doğrusu შევახვედრე. görüştürmedim de, görüştürme უფრო değil სწორედ o. ამას Biz bir შეხვედრასაც yemeğe ვერ gitmiştik. დაარქმევ. Adam ısrarla o ერთად yemeğe de gelmek ვივახშმეთ. istedi. Yani იმ კაცმა kastım buysa eğer. დაჟინებით მთხოვა თუ ამას გულისხმობ. Ben seninle olan შენთან დადებულ sözleşmesinden ხელშეკრულებას Ya ვგულისხმობ. o da tabii bu ისიც koşulların ამ პირობებში olmadığı. Anlamadım. ვერ გავიგე. Ay ya Rabbim ღმერთო çok რა şükür. კარგია. Musa'nın külüstürden მუსას sonra bunu da გადამკიდე nasip ამის ettin ღირსიც bana. გამხადე. Arada hoş sürprizler de ზოგჯერ hazırlıyorsun. სასიამოვნო სიურპრიზებსაც მიმზადებ Artık ხოლმე. darısı evin başına. Ben მე önce მეგონა ev ჯერ alacaksın სახლს იყიდდი. sanıyordum. Bunu მე ben არ almadım მიყიდია. aslında. Hakan aldı. ჰაკანმა მაჩუქა. Ya. Sürprizlerle ეგ dolu კაცი bir insanmış ყოველდღეს kendisi. სიურპრიზებს გიკეთებს. Sana da bir sürpriz var. შენთვისაც აქვს სიურპრიზი. Aa, bana. ჩემთვის? Neymiş? რა სიურპრიზი? Set kuaförü olur musun აინტერესებს diye გადაღებაზე სტილისტად Eğer თუ biraz იმუშავებ, azmedersen ცოტას თუ kendi მოინდომებ, ekibini kurup საკუთარ ჯგუფსაც შექმნი işinin patronu და მათი olabilir უფროსი იქნები. Ay Umut. უმუთ. მანქანის მართვისას ასეთი რამის თქმა როგორ შეიძლება? Vallahi ama. სერიოზულად მეუბნები? Cimcir bakayım. მიდი Sıkıca მიჩქმიდე, cimcir. კარგად მიჩქმიდე. Aa, vallahi acıdı. ხომ არ მძინავს? მართალია? Fena değil ya. ხო. Neye bu kadar სუდე ასე bozuldun ki? ძალიან რატომ რაზდები? Ben senin რაც ona მას გაუკეთე, გიფასებ. yaptığın yatırımı yok saymıyorum მაგრამ ki. Ama Ama ne მაგრამ Hakan? რა ჰაკან? Ben yeri geldi. თავის დროზე ყველა bütün საქმე işimi gücümü მივატოვე და bıraktım, უმუტზე Umut'un გადავერთე. peşinden koştum. ასეთი ჩემი Onu წყალობით ben გახდა. davet ettim. onun da მის yeteneğinin ნიჭიერებასაც ნუ დაივიწყებ. Pardon ama მაპატიე, o მაგრამ çalıştığı kuaför სილამაზის salonunda o სალონში yeteneğin მუშაობდა. hakkını biraz იქ zor არავის verirsin sence. შეუმჩნევია. Bir eser olarak ცნობილ ortaya ადამიანად რომ konulup ვაქციე, sunulunca ახლა გინდა beğenmesi მისი pek წაყვანა. kolaydır, keşfetmesi kolaydır სწორედ o zaman. მაშინ, როცა ამდენი Tam შრომის საფასური უნდა მიმეღო. semeresini alacağım. თქვენი ამბავი მედიამ რომ შეიტყო, ვცდილობდი ყველაფერი მომეგვარებინა. ახლა კი მეუბნები ყველაფერი მე ვარ, შენ კარგად იყავიო? ამის შესახებ უმუთმა თუ იცის. Umut'un bunlardan haberi var mı? მაინტერესებს იცის? Böyle bir არ tepki მეგონა vereceğini ასეთი düşünmediğim რეაქცია için თუ გექნებოდა. söylemedim. Bu kadar büyük ჯერ bir მისთვის cebine var არაფერი anlamadım. მithქვამს. Yani ვერ ხვდები ასეთი გასაბრაზებელი რა არის. Varsa hesaplarız. Tazminatı დავიანგარიშებთ, რამდენ წლიანი ხელშეკრულება გაქვს. Niye bu kadar წინასწარ გადავიხდი. Niyesini en iyi sen biliyorsun შენ მშვენივრად იცი რა არის სწორი და რა არა, ჰაკან. შენ მოწმე ხარ და ძალიან კარგად იცი ეს სააგენტო როგორი შრომით შევქმენი, როგორ დავაარსე, როგორ ვცდილობდი მის გაძლიერებას. უმუთი მე აღმოვაჩინე. მე დავეხმარე და მისი წყალობით წარმატებას უნდა მივაღწიო. Onunla ilgili მასთან დაკავშირებით მე ჩემი მიზნები მაქვს. Senin არ მეგონა ჩემი და უმუთის ურთიერთობის წინააღმდეგი თუ იყავი. Çok yanılmışım. შენ მცდარ ვარ და ძალიან მწყინს, რომ პირველივე შესაძლებლობისთანავე თავიდან მომიშორე. Umut'un da არა მგონია უმუთს ეს ყველაფერი მოეწონოს. Umut beni უმუთი ასე არ გამყიდის. Ben kimseyi ცუდე მე არავის არ ვყიდი. საქმეს პროფესიონალურად ვუდგები, სულ ეს არის, მეტი არაფერი. არ მინდა ჩემი ცოლი აქეთ-იქით დარბოდეს. მომისმინე, უმუთს გრძნობებზე არ ელაპარაკო და არ აწყენინო. გასაგებია, სიტუაციას უფრო მეტად ნუ დავძაბავთ. İyi günler. ნახვამდის. Duydun değil mi? მოისმინე ჩვენი საუბარი, ბერილ. Söylediklerimi duydun შენც mu? გაიგონე არა, რაც თქვა? Ya bu ეს სამყარო უმადური ადამიანებითაა სავსე. ყველა ისეთი უსინდისო, თავხედი, უმადური როგორ არის. ღმერთმა დაგწყევლოთ, უსინდისოებო. Allah kahretsin hepinizi! Özledim მომენატრე ბიჭო. Ben de be მეც ძმაო. İnan sensiz უშენოდ tadı კაფეში უხალისობაა. Tamam bak უშენობას hep aynı განვიცდით, ama ძალიან მოვიყინეთ. işte sen olmayınca bir eksik, bir tatsız. Yalnız sende bir რაღაც შესრილი მეჩვენები. წვერი მოუშვი, მოიმატე. შეყვარებული ხომ არ ხარ? Aşık mı oldun? Sen boş ver ჩემზე abi beni de. ლაპარაკს მოვეშვათ. Sen nasılsın? შენ როგორ ხარ? Zor mu აქ içersin? ყოფნა ძალიან გიჭირს? Yok be oğlum. არა ბიჭო. Ne zor რა olacak? უნდა მიჭირდეს? Kafamı ვისვენებ. dinliyorum vallahi ya. არც საყიდელი მაქვს რამე, არც სანერვიულო Sorun და პრობლემასაც არავინ მიჩენს. Vallahi ისე რომ მცოდნო და აქ დიდი ხნის წინ მოვიდოდი. yıkardın ben infazımı. Sana zor ძმაო, gelen bir şey შენთვის görmedim სირთულე abi. არ არსებობს. Bir şerefsiz, უნამუსობასა bir და namussuz. უსინდისობას ვერ Gerisi buz ეგუები. gelir, tırız gider. დანარჩენს მარტივად აგვარებ ხოლმე. მისმინე? უბანში ხომ ყურადღებით ხარ? როცა გამავალ, პასუხს შენ მოგთხოვ. Sor abi. კარგი ძმაო, რა, პასუხი უნდა მომთხოვო. ვისი მოსწავლე ვარ, არ იცი? გოგონები როგორ არიან? ხომ კარგად არიან? ყურადღებას ხომ აქცევ? რა მოხდა? რამე ცუდი ხომ არ ჩაიდინეს? მითხარი ბიჭო, არ დამიმალო. არა ძმაო, არაფერი. მაგრამ გოგონებს ვერ პატიობ. ეს როგორ გაგიკეთეს? ძმის გაყიდვა როგორ შეიძლება? როგორ შეიძლება ძმაო? ამას სიკვდილი მირჩევნია. კარგი, კარგი და წყნარდი. შენნაირი ძმა რომ მყავდეს. ალბათ სტამბოლს თავიდან დავიპყრობდი. İstanbul'u yeniden fethederdim anasını satayım. Sen boş შენ ამაზე არ იდარდო. Kızlar nasıl? გოგონები ხომ კარგად არიან? კარგად არიან. Dediğin gibi როგორც დამავალე თვალყურს ვადევნებ. Bir Tayfur მხოლოდ ტაიფურთან ჰქონდათ რაღაც უთანხმოება, ვიცი. Onun hesabını როცა გამავალ პასუხსაც მოვთხოვ. Başka da bir მეტი şey yok. არაფერია. Zafer amca ძია zaten pek ზაფერი göz მკაცრად აკონტროლებს. Çalışmıyorlar რომ diye არ çok მუშაობენ, უბრაზდება. İki gündür და ეჟინა დამლაგებლად უნდა ვამუშაო. Kızları oraya işe გოგონები იქ sokacakmış. უნდა მიიყვანოს. Hatta bugün kendi დღეს götürecek. აპირებდა მისვლას. Temizlik şirketi. დამლაგებლად? Temizlik დამლაგებლად? იმ კაცმა მოგვატყუა. აქ რომელი ცნობილი ადამიანი მოვა? Yürü gidelim yürü. წამოდი წავიდეთ აქედან. მოიცადე, მოიცადე. ქალბატონო ილდა? Hoş geldiniz. კეთილი იყოს მონამოსვლა. გამარჯობა. ეს ჩემი დაა, სელდა. მართლა, სასიამოვნოა. Merhaba. გამარჯობა. Ne o öyle თითქოს გაქცევას აპირებდით. Buyurun şöyle geçin detayları შემობრძანდით. konuşalım. დეტალებზე ვილაპარაკოთ. წამოდი. მოვუსმინოთ. თუ არ მოგვეწონება, წავალთ. Ne alırsınız? აბა რას Ne ინებებთ? ikram edeyim size? ჩაი, ყავა, Çay, რით kahve. გაგიმასპინძლდეთ? Hiçbir şey არა, არაფერი გვინდა. Olur mu hiç? რას амბავთ? Talebimiz ხო, bile var. რამე მიირთვით. İçin bir şey lütfen. Ben bir su, მე bir de წყალი çay alayım. და ჩაი თუ შეიძლება. Sabah farklı აქაურობა görünüyor burası, დილას და akşam საღამოს სრულიად განსხვავდება. Müdavimlerimizin ჩვენი სტუმრების çoğu tanınan უმეტესობა ცნობილი ადამიანია. Tabii her რადგან აქ მოდიან, გამოდის, რომ აქაურობა მოსწონთ კიდეც. Yani დიახ, illa. ასე გამოდის. როცა კლიპი ვნახე, მივხვდი რომ შენში ვარსკვლავი იმალება და ამ ვარსკვლავის გასანათებლად დრო არის საჭირო. მუშაობა დაგვჭირდება. როგორც მივხვდი, მუსიკალური განათლება არ გაქვს მიღებული. Evet. დიახ, მართალი ხართ. Ama kulağım çok მაგრამ მე კარგი სმენა მაქვს. დარწმუნებული ვარ, ცოტას თუ ვიშრომებ, კარგი მომღერალი დავდგები. მე და ჩემმა ასისტენტმაც შენში სწორედ იქ შევნიშნეთ და აი ამიტომაც აგირჩიეთ. Zaten seni seçtik. ნიჭიერ ადამიანებს ვეძებთ, თორემ აქ ყოველდღიურად 1000 ვინმე მოდის და გვეუბნება, რომ კარგი მომღერალია. მე კი ვაკვირდები და ვარჩევ, რომელი გამოგვადგება. Değecek mi? Ben ona bakarım. რატომ? იმიტომ რომ ადამიანმა, რომელსაც ჩვენ ვასწავლით, დიდება უნდა მოგვიტანოს. ეს საქმე ასე ხდება. გასაგებია ქალბატონო იელდა, თუ თანახმა იქნებით, რაღაც პერიოდის განმავლობაში გამოგცდით. თქვენ შეთანხმდით, გადაწყვეტილება მერე მიიღეთ. მე კი მუსიკოსებს დავურეკავ და მოვსინჯოთ. Tamam. კარგი. არა, მოიცადე, არ დალიო. ეს კაცი არ მომეწონა. შეიძლება რაღაც ჩაგიყარა. ღმერთო, რა ეჭვიანი ხარ? ნუ მაშინებ, სირცხვილია ამ კაცთან სელდა. Bak oğlum. მომისმინე, ჩემს დებს მე კარგად ვიცნობ. ისინი სხვის სახლში დასალაგებლად არ წავლენ. ასე რომ თვალყური ადევნე, შეცდომა არ დაუშვენ. რამე თუ მოხდება არ იფიქრონ, რომ თუ ციხეში ვარ საკადრის პასუხს ვერ გავცემ. იცოდე არაფერი დამიმალო. Olursa ხომ გაიგე? Abim içeride yok duymasın darlanmasın filan deyip de bana söylememezlik etme olur mu koçum? Gözün arkada არ kalmasın ნერვიულო abi. ძმაო, მენდე. Güven bana. Ulan babama მამა bile ჩემს senin არ kadar ვენდობი ისე güvenmem. როგორც შენ. Ha bu arada ხო, babam მამა ჩემზე demişken, გამახსენდა. ona da çok მას fazla არ ენდო. güvenme. Zafer amca çok ძია değişti. ზაფერი ძალიან შეიცვალა, ყოველდღე კაფეშია. ძალიან ბევრს მუშაობს. Keşke öyle ნეტავ olsa. მართლა ასე იყოს. Oğlum, ბიჭო, მასთან სამი ben o თვე adamla არას 3 aydır მუშაობ. birliktesin. Ben onunla მე კი bir ömür მთელი ცხოვრება გავატარე. Ben მთელი ona ცხოვრება. güvenmemeyi გული ბევრჯერ მომადგინა. და ამიტომაც აღარ ვენდობი. Dediklerim ჩემი რა თქმა დაიმახსოვრე. Tamam. Hadi. იცოდე რომ გოგონებს შენ გაბარებ. ძმაო, ყურადღებას მივაქცე ორივეს. Bak bak. ნახე, ნახე რა ბიჭი დადგა. ბევრი რამ გისწავლია. Ulan var ya sen. Buradan çıkınca ახლა კი აქედან წადი და Boğaz'da benim რომ için bir წახვალ çay სანაპიროზე ჩაი დალიე. İçerim abi. დავლე ძმაო. მაგალითად, მე და შენ გვიღებენ რეკლამაში. შენ ამბობ, რომ გადატვირთულმა რეჟიმმა თმის სტრუქტურა შეგიცვალა. მე კი როგორც ვარსკვლავებთან მომუშავე სტილისტი, შამპუნს გთავაზობ. წარმოგიდგენია? Umut ya. უმუთ, ისეთი ბედნიერი ვარ, მინდა ეს ზღვა გადავცურო. Kız Kulesi'ni bulurum da მგონია ამ კოშკსაც კი მოუახლოვდები, ისეთი ბედნიერი ვარ. Artık iki büklüm insanların ამ მიერიდან არავისზე აღარ ვიქნები დამოკიდებული. აღარ ვინერვიულებ მათზე, ვინც ჩემთან არ დადის. სახლის მეპატრონისგანაც ყველაფრის ატანა აღარ მომიწევს. ახლა უკვე შეგვიძლია სახლი თვითონაც ვიყიდოთ, არა? უმუთ, ეს ყველაფერი კი შენი დამსახურებაა. ძალიან დიდი მადლობა, ჩემო საყვარელო. მადლობა. შენ დამანახე და მასწავლე, რომ შეუძლებელი არაფერია. ახლა კი ჩემზე აღარ ინერვიულო. ერთი ორი წელი შეგიძლია საერთოდ აღარ მომაკითხო. მართლა პრობლემა არ იქნება. ღმერთო ჩემო. მაგრამ უჩემოდ ვერ გაძლევ. შენი საქმე როგორ მიდის? Senin nasıl gidiyor? Nasıl gitsin? როგორ იქნება? Ajanstan სააგენტოდან მირეკავენ. Efendim გისმენ ბერი. საყვარელო, ოფისში უნდა მოხვიდე. Şu an işim ახლა var. არ Sonra მცალია, gelsem olur mu? მოგვიანებით რომ მოვიდე? Acil bir konu ama სასწრაფო ya. საქმეა. ახლავე უნდა ვილაპარაკოთ. რა მოხდა? რომ მოხვალ ვილაპარაკოთ, კარგი? Peki. კარგი. Ajanstan როგორც ჩანს, რაღაც ხდება. Belli kriz მგონი var. გრძნობენ, როდის ვარ კარგ ხასიათზე. Böyle çok az წარმოგიდგენია? keyiflendik ya hemen kokusunu alıyorlar. İşi varmış ama hiç. საქმე ქონდა, მაგრამ უარი არ უთქვამს ქალბატონო სუდე. ახლავე მოვა. ტყუილად ნერვიულობთ. უმუთი სამართლიანი გოგოა. ვიცი, უმუთი გულს არ გვატკენს, ჩვენ სამაგს დააფასებს. შუა გზაზე არ მიგვატოვებს. ვიცი, მაგრამ მაინტერესებს. ჰაკანის ამ საქციელზე რა რეაქცია ექნება? ბატონი ჰაკანი გვემუქრება კიდეც. თავისი ჭკუით უმუთის დამორჩილება უნდა. საიდან აქვს ამხელა გამბედაობა ან თავდაჯერებულობა? თითქოს უმუთი მასზე გიждდებოდეს და მის დანახვაზე თვალთუბნელდებოდეს. Dünyayı gözü görmüyor da sanki seni görünce. Neredeymiş? რა თქვა, სადმე ახლოს არის? Bilmiyorum. არ ვიცი. Geliyorum dedi ama. მითხრა ახლავე წამოვალო. Çıkışlara biraz ცოტა daha მუშაობა კიდევ დაგვჭირდება. Sen ne diyorsun შენ რა Ayhancığım? სიტყვი აიჰან? Eline sağlık. მადლობა, Biz აღარ seni მოგაცნებ. tutmayalım Ayhan. İyi günler. ნახვამდის. Evet. კარგი. Arada შიგადაშიგ ხმა გეცვლებოდა, მაგრამ ემოციების გამო იყოს ალბათ. საერთო ჯამში ძალიან კარგი შედეგი გაქვს. ძალიან. Ağzına sağlık. Teşekkür ederim. დიდი მადლობა. Ben de biraz heyecanlandım. ცოტა ვნერვიულობდი. Vallahi benim ჩემი teklifim შემოთავაზება hala ისევ ძალაშია. Eğer varım თუ dersen, თანახმა ხარ, დღესვე შეგიძლია სცენაზე გამოხვიდე. Nasıl akşam? საღამოს? Yani bu akşam. ანუ ამ საღამოს? ო, აბა რას უნდა Neyi ველოდოთ? bekleyeceğim ki? Kiminle ახლავე მინდა ვიცოდე ვისთან გავაგრძელებ მუშაობას. გადაწყვეტილება დღესვე უნდა მივიღო. ჩვენმა მომღერალმა, რომელთანაც ბოლოს ვიმუშავეთ, ალბომი გამოუშვა და მერე შუაგზაზე მიგვატოვა. ორი კანდიდატი კიდე უნდა მოვიდეს, მაგრამ იელდა ყველაზე მეტად მომეწონა. Tamam kabul. კარგი, თანახმა ვარ. Bir denerim ვცდი ისაყვარელო. Tabii canım. რა თქმა უნდა, თუ არ მოგეწონება, შეგიძლია წახვიდე. აქ ძალით არავის არ ვიჯერთ. Ama senin daha სასცენო კოსტიუმიც კი არ გვაქვს. იქნებ ჯობდა ცოტა მოგეცადა. Hiç sorun არც ამის პრობლემა არ არის. değil. Bizim ჩვენი გარდერობი სავსეა. Ayakkabısından ფეხსაცმელიც არის და ატანის ამოსიც. Saat 9'da 9 საათზე მოგაკითხავენ. Nereden alalım? სად მოვიდნენ? Mihrabat მიჰრაბათის ბაღში დავხვდები. alabilirsiniz. Kapıdan სახლში მოგაკითხავთ. Ailede თუ sorun falan ოჯახთან olacaksa რამე პრობლემა გაქვს. არა, არა. Sorun olacağından პრობლემა değil de, არაფერ შუაშია. Ben უბრალოდ სანამ მუშაობას არ დავიწყებ, არ მინდა რომ სახლში böyle ვთქვა. aileme სულ söylemek ეს არის. istemiyorum. Hani deniyoruz ჯერ ხომ ya უნდა önce, o ვცადო, bakımdan. ამას ვგულისხმობდი. Peki. კარგი. O zaman კარგი, gidelim. წავიდეთ რომ მოემზადო, არა? hazırlanır. Görüşmek üzere. ნახვამდის. Görüşmek üzere. დროებით. İyi günler. დროებით. İyi günler. ნახვამდის. ნერვები მომიშალე, ორი სიტყვაც არ მათქმევინე სელდა. ო, მაგრამ ასე უცებ როგორ დათანხმდი? ჯერ იმ კაცს შეხედე და მერე რესტორანს. კარგი, ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, სახლიდან როგორ გამოხვალ? შენ დამეხმარები. მე? არა, გამორიცხულია. ამაში ნუ გამრევ. Kızım ne yapalım? აბა რა ვქნა? Hizmetçi mi olalım? დამლაგებლად ვიმუშაო? Ya duymadın mı? Adamın ვერ bir önceki გაიგე, ამათ მომღერალს ალბომიც კი გამოუშვია. ეს ჩემი ცხოვრების დიდი შანსია. რატომ არ გინდა რომ გაიგო? კარგი რა თუ ღმერთი გწამს. აშკარად თაღლითია. გატყუებს და მეტი არაფერი. როგორც არ უნდა მოაწყოს, mainც საშინელი ადგილია და ის ხალხიც საშინელია, ვინც აქ დადის. Resmen kıskandın გშურს beni, არა? köstek olmaya გშურს და გინდა çalışıyorsun. ხელი შემიშალო. Sana yapılsaydı ასეთი რამ შენთვის რომ შემოეთავაზებინათ, სიხარულით გავგიჟდებოდი. როცა გეგონა რომ რაღაც როლზე დაგამტკიცეს, ასე 모იქეცი? Ben o zaman sana böyle mi შენ თუ yaptım? ცუდი ხმა გაქვს, რა ჩემი ბრალია? Kötüsü suçlusu ben miyim? Tamam o zaman. კარგი მაშინ. Sen tek başına წარმატებას çık şu გისურვებ. basamaklarını. Ben eteklerine მე ხელს აღარ შეგიშლი. ძალიან საყვარელი ხარ. დაგირეკეთ და მაშინვე მოხვედი. არ გვიწყინა საყვარელო, ალბათ საქმეს მოგვწყვიტეთ. არა უშავს, ცოტა დამაგვიანდა. საცობ შემოყვევი. ჰაკანს უნდა შევხვდე. ბებექის სანაპირო ახლოსაა, არა? Yakın değil mi buraya? ხო, ახლოსაა და გვიან საცობიც აღარ იქნება. Çabuk gidersin. İyi bari. ძალიან კარგი. Beril, ne ბერილ, oldu bu არ arada? მეტყვი რა Sesin მოხდა? kötü geliyor. ცუდი ხმა გქონდა. საყვარელო არ იკითხო. ჯერ კიდევ შოკში ვართ. დღეს აქ ჰაკანი მოვიდა, მითხრა უმუთი თქვენთან აღარ იმუშავებს. ხელშეკრულებას ვაუქმებთო. შენ ეს ყველაფერი იცოდი? Yok. არა, Şimdi პირველად duyuyorum. მესმის. Neden? და რატომ? თურმე მისი ცოლი უნდა გახდე და არ უნდა რომ რამდენიმე ადგილას იმუშაო. ჩემი აზრით ცდილობს თავისი ზეგავლენის ქვეშ მოგაქციოს. Peki sizin beş გითხრათ, რომ yıllık ხუთწლიანი ხელშეკრულების კომპენსაციას გადაგიხდით. ხო, თურმე მაგასაც და აი ანგარიშებს და გადაიხდის. მაგრამ იცი რა? ჩვენი პრობლემა ხომ ფული არ არის. Mesele ne აბა o რა zaman? არის პრობლემა? როგორ თუ რა? შენ საერთოდ არ გაგკვირვებია? Hayır. არა, გამიკვირდე, როგორ არა? Şaşırdım şaşırmasına da. უბრალოდ ჰაკანი ცდილობს თავი კომფორტულად მაგრძნობინოს. Hakan ben yıpranmayayım diye ekstra özen gösteriyor. Seni ben mi yıpratıyorum? და ჩვენთან თავს არაკომფორტულად გრძნობ? ქალბატონო სუდე, ხომ იცით, რომ ეს არ მიგულისხმია? არ მომწონს პირველი შესაძლებლობისთანავე ჩვენს მიტოვებას რომ აპირებ. სიმართლე გითხრა, შენგან სულ სხვა რეაქციას ველოდი. Ozan'la sözleşme გახსოვთ ამ ხელშეკრულებასთან დაკავშირებით ოზანი როგორ მეჩხუბა? მაშინ რომ არ გავჯიუტებულიყავი, იქნებ ოჯახი არ დამგრეოდა. გერჩევნა უსამსახუროდ დარჩენილიყავი? ხო. Tabii. O da bir ihtimal. შეიძლებოდა ასეც momხდარიყო, მაგრამ icit რა? ჩხუბის თავი აღარ მაქვს. თუ ჰაკანი თქვენ არ დაგაზარალებთ და ასე თვითონ უფრო მშვიდად იქნება, წინააღმდეგობას არ გავუწევ. მართლა აღარ მინდა ვინმეს პრობლემა შევუქმნა. ბერელ, ჩვენ ვერაფერს მემკვდარ ვართ. თურმე უმუდს გადაწყვეტილი ქონია მსახიობობისთვის თავი დაენებებინა. ხო, რას ვიზამთ? იმაზე აღარაფერს ვამბობთ, რომ ამ სფეროში არ არსებობს მეგობარი, ვისი გაგებაც დღემდე მიჭირს. რომ დამშვიდდებით, მერე ვილაპარაკოთ, კარგი? ნახვამდის. ასე ადგა და წავიდა. ამ ახალგამოჩეკილმა მსახიობმა ჩემი გულის მოგებაც კი არ სცადა, არა? გამარჯობა. გინდა მაგარი ამბავი შეგატყობინო? ჰაკანი და უმუთი ქორწინებისთვის ემზადებიან. ო, ამ საღამოს რესტორანში წადი და შენი თვალით ნახავ. ნახვამდის. მითხარით, რომ კარგად არის. Çok üzgünüm. ძალიან მწუხარ. Başınız sağ olsun. ვიზიარებ თქვენს მწუხარებას. Anneni kaybettik. დედა თქვენი დაიღუპა. Rakıp Bey. დედა ადექი. დედა გაიღვიძე. დედა ბუდის გიხდი, დედა. დედა მაპატიე. ძალიან გთხოვთ, ბოდიშს გიხდით, მიცვალებული უნდა დატოვოთ. Almamız gerekiyor. Özellikle განსაკუთრებით მთხოვე, Yani უმოცნო და აძელებ. üstüne böyle ნუ აწყენილებ duygusal bir მეთქი. baskıyla gitme. Onu üzme ასეთ diye. სისულელეზე ნუ იფიქრებ. İşte böyle ისი ar saçma მინდოდა sapan გწყენოდა şeylere და kafanı ამიტომ არ yorma, გითხარი üzülme diye არაფერი. sana bir şey söylemedim. Asude bu ეს piyasanın სუდეს ბიზნესია. Seni nasıl o სარგებლის მიღების გარეშე არაფერს არ აკეთებს. yemek yedirdiyse Daha თუ sonrasında კარიერის საწყობაში istemediğin გეხმარება, şeyleri მერე რაღაცეებსაც karşına გთხოვს. çıkartabilir. Gerek yok. ასეთია. Anlıyorum. ო, მესმის. Benim hayatımı ისიც მესმის, რომ kolaylaştırmak için ცდილობ uğraşıyorsun, ცხოვრება farkındayım. გამემარტივო. Ama bundan მაგრამ sonra ამის benimle შემდეგ ilgili bir სანამ karar ჩემთან verirken დაკავშირებით önce bana რამე sor. გადაწყვეტილებას მიიღებ, ჯერ მე შემითანხმე, კარგი? Haklısın. ამაში მართალი ხარ. Artık არ kalkalım mı? წავიდეთ? Aklın rüzgarda გატყობ, რომ farkındayım. რიზგარზე ფიქრობ. Daha fazla gecikme მოდი, istiyorsan. აღარ დავაგვიანოთ. Tamam. კარგი. ბატონო ჰაკან, თქვენ ერთად ხართ? თქვენი შეხვედრის მიზანი რა იყო? Açıklayayım istersen. სჯობს პასუხი გავცე, თორემ ჩვენთვისვე უარესი იქნება. Sen. მიდი, დაჯექი. Arkadaşlar. მეგობრებო, Umut მე და ქალბატონი Hanım'la daha უმუთივ önce de მეგობრობდით. ilişkimiz yok. ეს არ ერთხელ Daha önce გითხარით. söyledik bunu. Fakat ახლა კი belki ამ de შეკითხვაზე sizin de გეტყვით, რომ baskınızla zamanla böyle bir დიახ, şey oluştu, evet. მართალია. Ve çok yakın მალე bir tarihte დაქორწინებას ვაპირებთ. Gördüğünüz როგორც ხედავთ, დასამალი არაფერი გვაქვს. ქალბატონი უმუთი ქმარს სამი თვის წინ დაშორდა. მაშინ ამბობდნენ, რომ მიზეზი თქვენ იყავით. თუმცა ეს უარყავით. ახლა ეს ქორწინება უბრალოდ დამთხვევაა, ეს ყველაფერი ჭორია. როგორ ფიქრობთ სასამართლოზე ეს იმოქმედებს? ყვითელ პრესას ინტერვიუს არ მივცემ. ბატონო ჰაკან. უსირცვილოები. ყველანი უსირცვილოები არიან, სისხლის მსმელები. შენ როგორ ხარ? რას გრძნობ? არავის არ აინტერესებს. Sen de kusura მაბადია, bakma böyle dan diye იძულებული söylemek გახდი ასე zorunda მეპასუხა, kaldım ama burada რომ არ açıklamasaydım მეთქვა eğer ისევ 1000 ჭორს შეთხზავდნენ. seni arkamızdan bir ton laf edecekler. მგონი სჯობს ქორწინების თარიღი აქეთ გადმოვწიოთ. Nikah tarihini biraz daha öne alalım diyorum. Ne dersin? შენ რა იტყვი? Galiba მგონია რომ კარგი აზრია. Ama sen doğru düzgün bir ნორმალურად არც კი გიჭემია. İştahım yok. მადა არ მაქვს. Beni görünce mi ჩემს დანახვაზე დაკარგე? Hakan canımı sıktı. არა დღეს ჰაკანმა მომიშალა ნერვები. მართალია უკვე დროა ასეთ ხალხს შევეჩვიო და აღარაფერი მიკვირდეს. Neden hala მაგრამ bu სულ kadar ელი ვარ, şaşırıyorum? საერთოდ O da რაზე benim ვნერვიულობ. salaklığım. Neden bu kadar sarsılıyorum değil mi? Demek senin de შენც მოგიშალა არა ნერვები? Bu sıralar ისე ამ ბოლო დროს ცხვირაწეული დადის. Afrasından, არავის არ kafasından იკარიბს. yanına yaklaşılmıyor. Seray'ın თითქოს ის არ კმარა, რაც სერაის გადაცემაში დაემართა. Gördün mü? ნახე? Telefon açan იმ ქალმა რომ kadını gördün დაურეკა ის ნახე? Daha güzeli და რომ გითხრა იმ ქალს, o telefonu მე დავარეკინე მეთქი? benim açtırdığımı söylesem. Bak neşen ე და რა yerine კარგ geldi. ხასიათზე დაგაყენე. Demek ანუ კარგად მოვგრძელვართ. ერთად ვახშმება რომ გადავწყვიტეთ. Arada sırada ხანდახან შეგვიძლია შევხვდეთ ხოლმე. Bunun da kokusu ამის kapıya სურნელი çıkınca კარამდეც არ მიმყვება. Selda რა illa გინდა hevesini სელდა? kursağında ხასიათი bırakmak გინდა zorunda mısın? გამიფუჭო. Kızım, გეუბნები, ჩვენი ხსნის გზა ვიპოვეთ მეთქი, რატომ არ გესმის? ეჭვიანობისგან საღად ვეღარ ვაზროვნებ, მაპატიე. Babam kaptırdı მამამ mı ტელევიზორს არ გაყურებინა, არა? Senin de აღარ იცი ხოლმე რა ქნა. Hani muz yok ბანანი აღარ არის? Yok. არა. Kızların ikisini birden გოგონებს mi? ორივეს ერთდროულად უშვებ? რა ვიცი, დღეში 150 ლირას გადაუხდიან. შაბათსას იმუშავებენ, ფულს შეაგროვებენ. აი მერე ნახე ფულის დათვლას რომ დავიწყებ. მერე ნახე. Gösterine კარგი, შეეშვი, ძალიან Ne ხო. olmuş? რა იყო? Hani neredeler? სად არიან? Arazi. ზარმაცები. შენ მათ სიტყვებს არ ახვე. ისინი ჩემზე გაბრაზებულები არიან. აი იმ ელდას აუცილებლად მავარჯულებ. მე ზაფერი არ ვიყო თუ მას თავისი გავატანინო. Tamam mı? Umut nerede? უმუთი სად არის? Geliyor yolda. გზაშია, მოდის. Neler öğrendim ღმერთო, რა აღარ გავიგე ამ საღამოს. მე დავიცოდე კიდევ რამდენი რამ ვიცი. Peki არასთან დაკავშირებით გინდოდა ჩემთან საუბარი. Bir haftaya ერთ კვირაში იმ ჯგუფს, რომელშიც ბურჯუ, სიმგე და ოქანი არიან, ხელშეკრულებებს ვადე ეწურება. თუ გინდა შემიძლია აღარ განვაახლო, როგორც შენ იტყვი. Yenilemeyeceğim. Niye yapasın? კი, მაგრამ რატომ? Hastanede საავადმყოფოში რომ ვიყავი, ძალიან ბევრი ვიფიქრე. Utanacak. ძალიანად შემრცხვა. Giderken სააგენტო ერთად გავმართეთ. Ben ajansı birlikte var. არ მსიამოვნებს ის, რაც ჩვენ შორის ბოლოს მოხდა. Son zamanlarda yaşadıklarımız hiç içime მაპატიე ძალიან გთხოვ. Bundan sonra uzun ამიერიდან süre devam ალბათ edecek ბოდიშს ხშირად მოგიხდი ხოლმე. başlangıcı olarak kabul et lütfen. Bu kadar berbat ასეთი geçen bir რთული günün დღის შემდეგ üzerine- Yani არ ვიცი როგორ გითხრა. Aslında Amazon კასტინგი Amazon ძალიან casting çok მომწონს. iyi gidiyor. მომწონს Çok მათი memnunum მიდგომა. yani gidişinden de. მაგრამ ოქანი, Ama tabii bu söylediğin ბურჯუ Okan, და სიმგეც ძალიან მომწონს. Burcu çok beğeniyorum ben bunları gerçekten. ანუ ხომ გესმის? Yani şey მე ცოტა ხნით გავალ. Ben geliyorum şimdi. Efendim hayatım. მისმენ საყვარელო. Hulkilerle თულქისთან ერთად ვარ ვახშამზე. მოგითხარე. Senin setin yok mu? დღეს გადაღება არ გქონდა? Ha, tamam. კარგი. Akşam შეხვედრამდე. evde görüşürüz o zaman. ჯიჰან ბეი. ბატონო ჯიჰან. Hayrola, რა sorun ხდება, varmış ხომ მშვიდობაა? მოხდა რამე? Yani sorun არა, არაფერი, gibi de უბრალოდ değil de. Bu kıyafetler როგორ benim için გითხრათ, ეს biraz ძალიან fazla şey. გამომწვევია. Yani ამიტომ ვფიქრობ, რომ nasıl desem, იქნებ რამე სხვა შევარჩიო. ორი მშვენიერია. სწორედ შენისთანვე ლამაზი ქალისთვის არის. Öyle de გასაგებია, მაგრამ bunlar benim için ჩემთვის çok açık Cihan მეტისმეტად Bey. ვულგარულია. Bir de dolaptaki en თანაც ეს ყველაზე დახურული კაბაა, რაც გარდერობში ვნახე. შოუ ასე იდგმება. სცენაზე ამ ფორმით გადიან. Ben buradayım შენი diyecek, değil mi? ჩაცმულობა შენზე უნდა მეტყველებდეს. Sen gayet ჩემი güzel აზრით ეს კაბა ძალიან მოგიხდება. Nesi var bunların? მიდი, სწრაფად შეიცვი. Hadi giyin bir an önce. სცენაზე გასვლის დრო არის. Bu araba ne ya? ეს რა მანქანაა? Ana! Umut kullanıyor. სოჭესთან უმუთ იზის. Harbiden abla. მართლა ის არის. Şöyle çekil bakayım çekil. მოიცადე, გაიწიე, გაიწიე. İyi akşamlar. საღამო მშვიდობის, საღამო მშვიდობის. Geç mi kaldım? ხომ არ დავგვიანეთ? Yok yok. არა, უბრალოდ მანქანის ხმა რომ გავიგეთ, დაბლა ჩამოვედით. არ დაგიგვიანებიათ. Anladım. Sağ ol. მადლობა. Taksi çağırdım. მე ტაქსი გამოვიძახე. Çağırmasaydın რა საჭირო იყო? ben alırdım მანქანას დილით წამოვაყვანდი. ხო, მაგრამ ეს მანქანა შენია დაიგო. კარგი. Ben sizi daha მე fazla აღარ მოგაცდენთ. İçeri buyursaydın. შემობრძანდით. Yok. არა, არა, İşim var საქმე benim. მაქვს. İyi akşamlar. ღამე მშვიდობისა. İyi akşamlar. ნახვამდის შვილო. İyi akşamlar. ნახვამდის. ნახვამდის. Kızım tam შვილო, dizi biterken სერიალი დამთავრდა და ახლა მანქანის ფულს როგორ გადაიხდი? Ben almadım. მე არ მიყიდია. Hakan'ın düğün ჰაკანმა hediyesi. საქორწინო საჩუქარი გამიკეთა. Ya abla bir tur დაიგო, atalım. ხომ არ გავისეირნოთ? Çok yorgunum ახლა ya. დაღლილი Başka ვარ zaman. საყვარელო, სხვა დროს იყოს, კარგი? ჩვენ გავისეირნებთ. Peki. კარგი. Abla დაიგო, შენც წამოხვალ? Uykum var. არა, მეძინება. Görüyor musun bak. დედაო, საკუთარი შრომით მოპოვებული მაინც სულ სხვა არის. Adam hiç öyle ის კაცი სულაც არ არის გადიდგულებული. გოგონას მანქანა აჩუქა. Ulan Yusuf, იდიოტო bu da იუსუფ, sana kapak ეს olsun. შენთვის მაგალითი იყოს. შენ მანდ ეგდე. მე კი ჩემი მანქანით გავისეირნე. Ben kalender meşrebim. კაბას ისე იქაჩება ტანზე შემოიხევს. İşte oğlum. არა უშავს, მეაჩვევა. ხო, მეაჩვევა. მაგრამ საშინელი ხმა აქვს. სტუმრები ცოდვები არიან. მერვებს ნუ მიშლი. ხალხი აქ მუსიკის მოსასმენად კი არა, იცი რისთვისაც დადის. გზაში რა ელაპარაკეთ? აინტერესებდა ჩემ ამდე ვინ მღეროდაო, მის ალბომს რა ერქვაო. როგორც გამაფრთხილე, ისე ვუთხარი. ამის ხარჯებს როგორ გაისტუმრებ? ეს აზიაზე ხარ ბეჩანს. აზიაზე ნუ ღარაფერს მეტყვი. გამოსავალს მოვძებნი. ცოტა დამაცადე. მასთან საერთო ენას გამოვნახავ. Elbet bunun da bir kıvamını. Olursa olsun yanında bir benim mutlaka olsun. Kaşı gözü kara olursa olsun yanında bir benim. Sen şimdi eve bırakırken buna diyorsun ki... Ama şahbaz gerdanı beyaz biraz da tombul olsun. Ya baba. კარგი რა მამა, ასე ნუ ამბობ. Çok iyiydi ya. Hadi lan კარგი რა, სულელი ბავშვივით დადიოდი. გეგონება სათამაშო მანქანას მართავდი. Oo, hayırlı გილოცავ. uğurlu olsun. მართლა კარგი მანქანაა. Gerçekten 10 numara კარგი კი bir არა, araba. საუკეთესოა, 10 üzerinden ბრწყინვალე. 10, 10, 10. Anne. დედა, Babam bir gün მამა seni de ერთ gezdirsin. დღეს შენც გაგასეირნებს. არაჩვეულებრივი მანქანაა. კარგი. Annem hayırlı გილოცავ uğurlu olsun. საყვარელო. Ne oldu anne? რა მოხდა? Öyle telefon ტელეფონი elinde kala ხელში kaldın. გაგიშეშდა. Emel Hanım ქალბატონი ölmüş. ემელი გარდაიცვალა. Ozan'ın annesi. ოზანის დედა? Yapma ya. რას ამბობ? Allah. ღმერთო, Nasıl რა olmuş დაემართა იმ ölmüş საწყალ ქალს? ვიზიარებ. მარტო არ დატოვა. ჯიჰან ბეი. ბატონო ჯიჰან, Şey ben იცით მე არაჩვეულებრივი საღამო იყო. Müşteri çok beğendi. სტუმრებიც კმაყოფილები დარჩნენ. Başlangıç için დასაწყისისთვის bu rakam yeterli mi? საკმარისია? Şey ben იცით galiba მე ალბათ Sen bu შენი სილამაზით და ნიჭიერებით ბევრს მიაღწევ. Çerez daha ეს ფული არაფერია იმასთან შედარებით, რასაც მომავალში გამოიმუშავებ. შენში ძალიან დიდ პოტენციალს ვხედავ. ადამიანს ამ ცხოვრებაში მხოლოდ ერთხელ ეძლევა შანსი ელდა. მე შენ შანსს გაძლევ. დანარჩენი კი შენზე და შენს მოხერხებულებაზეა დამოკიდებული. Kapıdan çok müşterim gelir mesela. Pardon. უკაცრავად, შეგაწყვეტინე, რაღაცას ამბობდი. Vazgeçtiysen მუშაობა ხომ არ გადაიფიქრე? Yok yok. არა, არა. Teşekkür etmek მინდოდა მადლობა მეთქვა. Ne demek? რას Ben ამბობ? teşekkür ederim. პირიქით. Vedat seni eve სახლში ვედათი წაგიყვანს. Tamam. კარგი. İyi geceler. ღამე მშვიდობის. İyi geceler. ღამე მშვიდობის. დამობრძანდით. İlk gece მგონი biraz yorucu პირველი oldu დღე be. დამღლელი იყო, არა? Buraya აქ სხვადასხვა კატეგორიის სტუმრები არ მოდიან? Bu gece mi erkek დღეს müşteri მომაჩვენა, რომ fazlaydı? კაცები ჭარბობდნენ. müşterisi ყოველ საღამოს სხვადასხვა საზოგადოებაა. დღეს განსაკუთრებით ბევრი სტუმარი tebrik იყო. eden çok oldu bu gece. Neden? რატო? Benim için mi? ჩემს გამო? Tabii. ცხადია. Müşteri თუ memnun სტუმარი olsa კმაყოფილია, patron 10 kat უფროსიც daha memnun კმაყოფილია olur. და შენც კმაყოფილი იქნები. Seni de 10 kat memnun eder. სიმართლე უნდა ვთქვათ. Bugün nereden რესტორნის baksan მუშაობაში bir sanatçı მომღერალს mekana ყველაზე belki დიდი bilir წვლილი ablacığım. მიუძღვის. Baktığın ბევრ zaman çoğu პოპულარულ ünlünün ადამიანს sahne აქვს ეს geçmişi გზა vardır. გავლილი. Hepsi bu yoldan ყველა ასეთ geçmiş. სცენაზე მღეროდა. Benden duymuş არ olma თქვა რომ ama გითხარი, მაგრამ. უფროსი ფიქრობს, რომ მალე წარმატებასაც მიაღწევ. Yani ო, ასეა. Halit Halit ერგინჩი და აშთა ფექანიც ასეთ დაწესებულებაში მღეროდნენ, არა? ხო. ახლა კი სად არიან? თუ შენც გამოიჩენ თავს, იგივე მომავალი გილის. ეს ორჯერ ორი ოთხია. 2 2 daha 4. კარგი. აქ გამიჩერე თუ შეიძლება. დაიგო, გვიანია. სახლში მიგიყვან. არა, არა, საჭირო არ არის. Peki tamam. კარგი. არ ვიცი ეს გიშველის თუ არა, მაგრამ მინდა შენს გვერდით ვიყო. მადლობა. ბოლო 6 თვე დედა-შვილივით ვიყავით. ერთმანეთს ყველაფერს ვუზიარებდით. მხარს მიჭერდა, მირეკავდა, მკითხულობდა. ერთი დღეც არ მიუტოვებივა. ეს ამბავი ჩემთვისაც მოულოდნელი აღმოჩნდა. Benim için de çok ani oldu. Affedersin. მაპატიე. Güya desteğe შენს სანურგეშებლად მოვედი და. Son anlarında იცი, ბოლო წუთებშიც კი შენ კითხულობდა. Yani sizi დედას ძალიან ეწყინება. Eğer bebeğimize ბავშვს სათანადო ყურადღება რომ ვერ მივაქციოთ. Annemi დედაჩემს არ ვაწყენინოთ. Tamam mı? კარგი? Şimdi ნახე როგორი პატარა თითები აქვს. მაგარია. Hayallerimiz ოცნება gerçekleşecek. აგვიხდა. Ben babaanne, მე sen ბებია dede გავხდები, შენ კი olacaksın. ბაბუა. ამ სამთოში შეეცადე შენი საქმეები მოაგვარო, რომ ჩვენი შვილი შვილისთვის ბევრი დრო დაგვრჩეს. Sevelim. Meşhur yemek ცნობილი შეხვედრები როგორც ჩანს აქ იმართება, არა? არა. ნორმალური შავი პერანგი არ მაქვს. Ya başqa gömlek. შენ სხვა პერანგი ჩაიცვი. პალტოს ქვეშ არ გამოჩნდება. აბა რას ამბობ? ყველაფერს თავისი წესი აქვს. ახლოდან გამოჩნდება რაც მაცვია. Bir kere senin oraya ჩემი gitmen აზრით, çok ayıp. შენი იქ მისვლა საერთოდ სირცხვილია. ღმერთმა აცხონოს ის ქალი, მაგრამ Kızımı günaha ჩემი kadar შვილი არ sevmedi. უყვარდა. Hele senden შენ კი nefret საერთოდ ederdi. სძულდი, Geleni gideni რომ görerse დაგინახოს ალბათ tabutun ყუბოდან lafını ადგება. İyi. თუ ადგება მაგას რა სჯობს? Adam görmüş olur. Ya öyle რაც არ უნდა იყოს, ისინი ჩვენი ნათესავები იყვნენ და ვალდებული ვართ, მათი გარდი გავიზიაროთ. Bak. აი ხომ ხედავ? სათვალე არ მაქვს. Gözlük yok. მთელი საზოგადოება იქ იქნება. Sosyete მე კი უსათვალოდ უნდა ვიყო. Gözlüksüz gidilir mi? Allah derdini ღმერთმა alsın. გიშველოს. აბა სხვა რა უნდა გითხრა? ამინ, ამინ. Mehmet, მეჰმეთ, ღვთის გულისათვის რას ამბობ? Yani biz bir ახლა კომპენსაციის გადახდის თავი გვაქვს? სხვა გზა არ არის. ანუ საკმაოდ სოლიდური თანხა აქან. ბანკის ვალი გვაქვს. მსახიობებს უნდა გადავუხადოთ. ბოლო სერიალიც დამთავრდა. ბოლო 7 სერიის თანხა ჯერ არ მიგვიცია, თუმცა ყველა სერიის გადახდილი გვაქვს. გავაგრძელო? საკმაოდ დიდი ხარჯი გვაქვს. ეს ისედაც იცი. ახლა ეკონომია თუ არ გავაკეთებთ, ძალიან ცუდად წაგვივა საქმე. მერწმუნე ასე იქნება, ჰაკან. ასე რომ ეს უნდა გაითვალისწინო. Anlamda dar boğaza yürüyoruz. სიჩქარემ კიდევ ერთი ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. ემელ ქორქმაზი, რომელსაც ავტომანქანა დაეჯახა და რომლის მძღოლიც შემთხვევის ადგილიდან მიიმალა გარდაიცვალა. ემელ ქორქმაზი ქორქმაზ ტექსტილის მფლობელის მეუღლე და ბოლო დღეებში პოპულარული ოზან ქორქმაზის დედა გახლდათ. الفاتحة. Başımız sağ olsun. ვიზიარებ ახალგაზრდაო. Başımız sağ olsun. ვიზიარებ. Böyle günlerde ასეთ დროს გაბუტვა უხერხულია. İyi kötü ჩვენ rahmetli საერთოდ bizim ბევრი გვაქვს. uykumuz vardı yani. Başımız sağ olsun. ღმერთმა გაგაძლიეროთ. ვიზიარებ. ვიზიარებ. Allah sabırlar ღმერთმა versin. გაგაძლიეროთ. Başınız sağ olsun. ვიზიარებ. ძალიან მწუხარ. ვიზიარებ. ვიზიარებ. ნახე, ეს ერთი საღამოს ანაზღაურებაა. მომავალში უფრო მეტს ავიღებ. სცენაზე სულ რაღაც 2 საათი ვიდექი და 400 ლირა. როგორი სტუმრები იყვნენ? ნორმალურები. გასართობი ადგილია. კარგი რა, ეს ჩემთვის დასაწყისია. შანსი, რომლითაც თავს გამოვიჩენ. ფულს რომ მოვაგროვებ, მერე საკუთარ ალბომსაც გამოვუშვებ. გეყოფა ჩემი გაკიცხვა. ასე ნუ მიყურებ და დამეხმარე. შენ რა, გაგრძელებას აპირებ? იელდა ნუ თუ ვერ ხედავ რომ გატყუებენ. ტყუილი იმედები გაქვს. შენ მე სულელი ხომ არ გგონივარ? ისინი თუ მიყენებენ, მეც ვიყენებ. Onlar beni kullanırsa ben de onları kullanırım. Tamam. Kıskanıyorsun მაპატიე შური რომ დაგაბრალე. Ama yeter. კარგი რა, ერთი სიტყვა წამომცდა და ამის გამო გინდა რომ შანსი დამაკარგვინო? Kaçıralım yani. Hizmetçi olmaya მითხარი, მოახლეობა უფრო მოგწონს? მერჩევნია მოახლე ვიყო, ვიდრე ასეთ სულელურ საქმეში დაგეჭირო მხარი. სელდა. მუსა, შენ ჩვენზე არ ინერვიულო. ყველაფერი კარგადაა შვილო. დრო სწრაფად გავა. გოგონებიც აქ არიან. გინდა დაგალაპარაკო? კარგი, ღმერთმა გიშველოს. აბა შენიც იშვილო. ნორმალურად დაელაპარაკე. სამზარეულოში საქმე მაქვს, არ გააბრაზოთ. როგორ ხარ ძმაო? Nasıl როგორ ვიქნები? Mahpusluk პატიმრობა ასეთია. Her gün ყოველი დღე ერთნაირია. Asıl siz თქვენ როგორ ხართ, რას შრობით? Babam sizi bir მამამ დასუფთავების კომპანიაში დაგაწყებინათ, მუშაობა ხომ ასეა? Senden de bir şey მოკლედ შენ არაფერი გამოგეპარება. პატიმარი ვარ, კი არ მომკვდარ ვარ. რამე პრობლემები ხომ არ გაქვთ? არა, რა პრობლემები? Yazıldık işte temizlik ჩაგვწერა, მაგრამ ჯერ არავის დაურეკავს, ველოდებით. ვუთხრა? გაჩუმდი გოგო. Çok özledik ძალიან seni abi. მოგვენატრე. Vallahi inan ნეტავ bize ჩვენთან იყო. bağırmalarını bile özledik. შენი ყვირილიც კი მომენატრა ძამიკო. Onu beni ეგ მანამდე უნდა გეფიქრა, სანამ დამასმენდით. Abi ne olur ძმაო, böyle ძალიან გთხოვ, ამას ნუ ამბობ. Tamam, tamam. აქეთ იქით ნუ ავლით და დედას ზელეხას დაუჯერეთ. Bana bakın. გასაგებია? Öyle sağda solda იცოდეთ გაკვირდებით. Zeliha annenin de lafından çıkmayın tamam mı? Bir dediğini iki ისედაც etmiyoruz zaten ვუჯერებთ abi. ძმაო. Sakın ჩემი ben არ orada ყოფნით değilim არ diye öyle ისარგებლოთ და abuk რაღაც sabuk işlere სისულელეები არ bulaşmayın. აკეთოთ. Gözüm kulağım მე მაინც üzerinizde, გაგაკონტროლებთ. tamam mı? გასაგებია? Nasıl söz abi? რას ამბობ ძმაო? Sen merak შენ არ etme, biz ინერვიულო, aldık ჩვენ უკვე dersimizi. დავჭკვიანდით. İyi. კარგი. Tamam. სელდას Selda'ya da ver გადაეცე bakayım, onunla ყორმელი, konuş. მასაც დაველაპარაკები. Mutfakta abi. სამზარეულოშია დაუძახო? Çağırayım istersen. Yok yok. არა, არა. Zaten süre ჩემი bitiyor, დრო ისედაც çağırma იწურება. şimdi. სხვა დროს Daha sonra დაველაპარაკები. konuşuruz. Hadi Allah'a კარგად emanet olun. იყავით. აბა, თქვენ ისეთ. Sen de abi. კარგად ძმაო. Ya niye vermiyorsun რატომ არ bana? დამალაპარაკე? Korktun mu? შეგეშინდა არა? Sus kız Zeliha გაჩუმდი anne duyacak დედა şimdi. ზელიხა გაიგებს. Eh, yeter ama ya ძალიან abarttın. აზვიადებ. Kardeşim mi düşmanım mı და belli ხარ თუ değil. მტერი Bir rahat ვეღარ bırak beni გამიგია, ya. თავი დამანებე. ოზან ქორქმაზ, რომელზეც ბოლო დღეებია ომოდ ოზანთან განქორწინების გამო ხშირად საუბრობდნენ, დედა გარდაიცვალა. გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, ემელ ქორქმაზს ორი დღის წინ ბაღდათის პროსპექტზე საპირისპირო მიმართულებით სწრაფად მოძრავი მანქანა დაეჯახა. ემელ ქორქმაზი, რომელიც მაშინვე საავადმყოფოში გადაიყვანეს, მიუხედავად ექიმების დიდი ძალისხმევისა, გარდაიცვალა. რა ხდება ძმაო, რა არის? კარგი, თავი დაანებე. აბა, არაფერი მომხდარაო? აბა, არაფერი მომხდარაო? რა მოხდა? გეყოფა ტყუილები? ადამიანი, რომელსაც მე დავეჯახე, დეიდა ემელი ყოფილა. დაწყნარდი რიუზგარ. ახლავე მოვალ. არა ძმაო. მე მოვალ. Aradığınız kişiye şu an ulaşılamıyor. Lütfen daha sonra tekrar arayın. Baba. მამა, Baba. მამა, ხომ გაგაფრთხილეთ? დარეკვის გარეშე აქ არ მოხვიდეთ მეთქი. Gene ne var? რა მოხდა? მამა, რაღაც მინდა გითხრა, მაგრამ ძალიან გთხოვ, დამშვიდდი. თორემ მას სულ დავკარგავთ. Kimi? ვის? Yelda. იელდას. Dün bir işe başladı. გუშინ მუშაობა დაიწყო. Bir barda. ბარში. ხო, Gece ღამის ბარში მღერის. რა? Ne dedin sen? რა თქვი? Nasıldı cenaze? გასვენებაზე რა ხდებოდა? Cenaze რაც gibi ხდება işte. ხოლმე. Allah ღმერთმა rahmet აცხოვნოს. eylesin. Kadıncağızı მას არ tanımıyordum ვიცნობდი, da. მაგრამ ოზანი ოზან ძალიან çok ცუდ fena დღეში durumda იყო. çocuk. Neyse aman კარგი, ay bu აღარ kadar მინდა ამაზე kasvetli საუბარი. საყვარელოდ 15 ახალი მსახიობი 15 yeni გვეყოლება. oyuncumuz oluyor. Anlamadım. ვერ გავიგე? Burcu ve Okan მათ da შორის dahil. ბურჯუც და ოქანიც. Anlamadım yani. მოიცა ეს Nasıl როგორ? oluyor ვერაფერი birden böyle? გავიგე. Mete მეთემ მათთან ხელშეკრულების განახლებაზე უარი თქვა. Bize 15 ჩემი yeni გულის oyuncu მოგება veriyor. უნდა. Kıyak yapıyor hayatım. Bana kıyak yapıyor. Asude Hanım. ქალბატონო სუდე, Mete Bey'le თქვენსა და ბატონ aranızda ne მეთეს oluyor შორის რა bilmiyorum. ხდება არ ვიცი, მაგრამ Ama sizi მაინც uyarmak benim ვალდებული ვარ görevim. გაგაფრთხილოთ. Ya siz შესაძლოა თქვენ დაგავიწყდეთ, მაგრამ ის, რაც მან გააკეთა, მე არ დამვიწყებია. Sizi nasıl ekarte მახსოვს, როგორ ettiğini de, bu გიღალატათ, şirketi როგორ tekrardan nasıl ვცდილობდით kurmaya ამ კომპანიის çalıştığımızı dair. გადარჩენას. საყვარელო, Mete ile ჩემსა და aramızda მეთეს olan შორის şey ხდება şu. შემდეგი. Genç მას შემდეგ, sevgilisinden რაც boyunu ახალგაზრდა ölçüsünü საყვარლისგან ის aldıkça მიიღო, bir umut რასაც eski იმსახურებდა, kürkçü dükkanına ოჯახში dönmeye დაბრუნებას çalışıyor. ცდილობს. İşleri de ისიც yüzüne აშკარაა, gözüne რომ bulaştırmış ბიზნესშიც olduğu საკმაოდ ცუდად ortada. აქვს საქმე. En yaygın ყველაზე müşterisi საჭირო olan კლიენტთან ჰაკანთანაც კი Hakan'la da შეიწვინა papaz თავი. olmuş durumda. Bu arada თანაც თავისი aklı მოკლე sıra ჭკუით ჩემთან benimle flört ფლირტაობს. ederek bana bir ikiye მგონია, რომ batacak. ერთი-ორჯერ თბილად Beni თუ elinde მომექცევა, tutacak, beni ხელში kendine ჩამიგდებს. bağlayacak, kendisini de bu arada ამით კი თავს güçlendirecek. უფრო ძლიერად იგრძნობს. Sevgilisine yalan წარმოგიდგენია, söyleyerek benimle თავისი yemeğe საყვარელი çıktığıma მოატყუა. inanabiliyor musun? არ მჯერა. Ya dün ო, yemekte გუშინ ლაილას Leyla'ya უთხრა, რომ biz Hulki ile თუ ჰულქისთან ერთად ვახშმობ და. Ya, ya. რამდენჯერ მომისმენია, რომ ვახშმად თუ ჰულქის ეპატიჟებოდა. რამდენი ტყუილი გადამიტანია, მაგრამ ბერილ გახსოვდეს. Ama Beril, ღმერთი კარგი Allah ადამიანებისკენაა. iyilerin yanındadır. Bunu hiç unutma olur mu? Ben o იმ სულელ მეთეს და ლაილას ჭკუას ვასწავლი. öyle bir defterini düreceğim ki, ვაჩვენებ როგორ უნდა თანამშრომლების წართმევა და ზურგს უკან საქმეების ღლართვა. göstereceğim ben onlara. Bu arada bir iki tane ახლა რაღაცეებზე თვალის ଦାხუჭვა მიწევს, მაგრამ შენ არ შეგეშინდეს. პირდები, მას ვატირებ. მე კი გულით ვიცინებ. იცი რატომ ჩემო საყვარელო? Çünkü tatlım, იმიტომ ben რომ hak ettim მე ეს biliyor musun? დავიმსახურე. İçim çıka çıka დავიმსახურე ağladığım ტირილში gecelerimden გატარებული ღამეების hak ettim გამო. bunu. Abime kimse ჩემ ძმასთან არავინ გადმორთო. Bana bak. აქ სკანდალი არ მოუწყო, გაფრთხილებ, ყველა ჩვენ გვიყურებს. Gözümüzde. Bunu bana nasıl ეს როგორ არ მითხარი? Öğrendiğinde და რო გაიგე რა შეიცვალა? Üzülmekten ნერვიულობის başka ne გარდა რას geçecek eline? გააკეთებ? Bak Rüzgar, რიზგარ, ben de yeni მეც ახლა გავიგე. Yani ისევ hala შოკში ვარ. şoktayım işte. Ne yapayım? რა ვქნა? Gidip teslim წავალ და olacağım. პოლიციას ჩავბარდები ძმაო. მე ადამიანი მოვკალე. მე მკვლელი ვარ. გაჩუნდი. Konuşma oğlum böyle. გაჩუნდი და ამას ნუ ამბობ. Kazaydı ეს უბედური შემთხვევა იყო, უბედური შემთხვევა. Hem მალე აქ birazdan მუთი მოვა. gelecek. Kız zaten ისედაც ნერვიულობს. ეხლა ესეც რომ გაიგოს ხო გესმის, შენ მხოლოდ უმუთი გაღელვებს? მე ლამის არის მოვკვდე, შენ კი ისევ უმუთს გაიძახი. რა მოხდება თუ უმუთი გაიგებს? აღარ შემოხედავს, არა? რა მოხდება თუ ამას უმუთი გაიგებს? რა უნდა გავიგო?